გისმენთ ქალბატონო ტუკა. მოგესალმები. იცი რა ვიფიქრე რუდოლფიკო? რა იფიქრეთ? რადა მე შენთვის საახალწლო საჩუქარი არ გამიკეთებია, ასე არ არის? მე მგონი ხო, ასეა. ხოდა დღეს გადავწყვიტე გაგახარო რუდოლფ. აი ეს საჩუქარი შენ ჩემგან ინებე. რას ამბობთ ქალბატონო ტუკა? რატომ შეწუხდით? არ იყო საჭირო ერთი წამით. გახსენი ნახე. ახლავე. არა, რატომ შეწუხდით? არ იყო საჭირო. მოიცა. საჩუქრები ძალიან მიყვარს. საჩუქრები ვის არ უყვარს რუდოლფ? დავინახე თუ არა შენ გამახსენდი. ძვალი? ძვალი. რას კადრულობთ ქალბატონო ტუკა? არა, რას კადრულობთ ქალბატონო ტუკა? აი ეს ყველაფერი არის შეურაცხმყოფელი. კარგი ერთი. ძვალი არა? ძვალი. აბა რა უნდა საჩუქარი მიუგდე ძვალი და ეგ არის? აბა რა ხდება? ახალ წელს აჩხუბობთ თქვენ? იცით რა ქალბატონო ლელა? აი ამ ქალბატონმა აი რა მოდი ჯერ ბავშვებს მივესალმოთ და მერე მომიყევით რა მოხდა, ხო? კარგით. გამარჯობა ბავშვებო. მოგესალმებით. და რა თქმა უნდა, მივესალმოთ ბავშვების მშობლებსაც, რომლებიც გვიყურებენ ალბათ. მოგესალმებით, მშობლებო. მოგესალმებით. აბა ეხლა მოუყვეთ ბავშვებს რაზე ჩხუბობთ? იცით რა, ქალბატონო ლელა? აი ამ ქალბატონმა აი ეს საჩუქარი გამიკეთა, უმიძვალი, თითქოს მგელი ვიყო. ტუკა, მართლა შენაჩუქე ძვალი. რუდოლფი ხო იცი ძვალს არ ჭამს, ეს დანაჩანგლით ზის ხოლმე სამაგიდასთან და ისე. რა თქმა უნდა. ჩემი წინაპარი ხომ ოქროს დანაჩანგლით მირთმევდა. კარგი ერთი რა. არადა, ქალბატონო ლელა. მე ამ ქალბატონისთვის იცით როგორი საჩუქარი მოვამზადე? რა? საჩუქარი? დიახ, საჩუქარი. ვაიმე. გაიგონენელა? საჩუქარი ქონია რუდოლფ შენთვის. რაღაც ეშმაკობა იქნება დარწმუნებული ვარ. არა მგონია ტუკა, რუდოლფი ყოველთვის ბრუნავს ხოლმე შენზე. მართლა? მაჩვენე რა რუდოლფიკო რა საჩუქარი? მაჩვენე გემუდარები გეხვეწები მაჩვენე რა. ვაჩვენო ქალბატონო ლელა. აუცილებლად მე მაინტერესებს რა აჩუქე ტუკას. ოღონდ ერთი წამი დამელოდეთ. გელოდებით. აი მოგიტანს ახლა საჩუქარი. რატო აჩუქე ტუკა ძვალი ხო იცი რო ეწყინებოდა. ტუკა რატო ხარ მავნეში რატო აჩუქე ძვალი? აი შენი საჩუქარი. საჩუქარი მოგიტანა. მაჩვენე. მოდი მოგატოდო. მაჩვენე. აბა მოდი გახსენი შენ თვითონ. მე თვითონ. რა ცილამა. ვაიმე! გაგიჟდები, ნამდვილად გაგიჟდები. თუ ეს ჩემია, საიდან როგორ რუდოლფ? იცით ქალბატონო ტუკა, ეს სამკაული ნენელი საუკუნით თარიღდება. მეხუთე მეექვსე საუკუნე. მოგესალმებით. და მე თქვენთვის წამოვიდე. ნახე, ტუკა შენ რო გიყვარს ისეთი ჭყიალა მძივი, გაგიკეთო ტუკა? გამიკეთე. დი ჩემი პრანჭია გოგო, როგორ გიხდება? როგორ ჭყიალებს? ნალამას. როგორ მიხდება? მე საქართველოს დედოფლობა დამშვენდებოდა. მოდი მაქეთ გადმოვალ შეგიკრავ, მიცადე. შევიკარი საყვარელო. ისე აი საჩუქარი ასეთი უნდა იყოს ქალბატონო ტუკა. და არა შეურაცხმყოფელი. არა მაინც როგორი ყურადღებიანი ხარ არო. ნამდვილად ჯენტლმენი ხარ. ღამეებს ვათენებდი იმაზე ფიქრში თუ რა მეჩუქებინა ამ ქალბატონისთვის. ლელა შემრცხვა. სიმართლე გითხრა შემრცხვა. მაგრამ მოდი ეს ძვალი დავმალოთ ხო? დამალე მოაშორე. მაგრამ იცი რას გეტყვი რუდოლფ? გისმენ. ნუ გაბრაზდები. განამართლა ძვალი გაჩუქე. ეს უბრალოდ ხუმრობა იყო. აი გეხმურა. მე შენთვის საოცარი საჩუქარი მაქვს. მოიცადე ერთ წუთს, ახლავე მოგიტან. აი ეს ციგნი
სიბრძნის წიგნი? საუნჯე შენ რომ ეძებდი. ხო, რუდოლფს ძალიან უყვარს წიგნები. ვაიმე, ეს ქალბატონო ტუკა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ იცით ჩემი სისუსტეები, იცით რომ წიგნები ძალიან მიყვარს. თანაც ეხლა არ დადეგები არის საახალწლო და ბევრი დრო გექნება წიგნების საკითხავად. მართლაც. ძალიან დიდი. არდადეგებზე ალბათ ბავშვებიც კითხულობენ, ხო წიგნებს? არდადეგებზე კითხულობ ბავშვებო წიგნებს. როგორ ფიქრობ, კითხულობენ? აუცილებლად უნდა წაიკითხოთ ბავშვებო, აუცილებლად. აი ახლა მეც მაქვს თქვენთვის საჩუქრები. ой, საჩუქრები? აბარა, მაჩვენე რა. მოდი ჯერ ტუკას საჩუქარი გავხსნა, ხო? კარგით. აი რა ვაჩუქეთ მე ტუკას. აი ტუკა სხვა რა ესი ამოვნებოდა ყველაზე უფრო პრანჭიკელა გქოს. ნახე რა ლამაზი კაბა გაჩუქეთ. გაშალე დავინახო. თელი სილამაზე დავინახო ერთბაშა. გიხდება. აუ ძალიან გიხდება, რუდოლფი ხდება, ხო? ძალიან. ეხლა რუდოლფსაც ვაჩუქოთ საჩუქარი, ხო? აბაშელი საჩუქარი საჩუქარი. მოდი ეს გადავდოთ ეს კაბა აქეთ. შორს არ წაიღო რა. არა, დავდოთ. ეხლა რუდოლფის საჩუქარი გავხსნათ. გავხსნათ. აი რუდოლფ მე შენ რა გაჩუქე, შენ ხო გამოდიხარ კონცერტზე? რა თქმა უნდა. და ნახე შენი ხალხტუხის ფუდი გაჩუქე მე შენ. ლამაზია ქალბატონო ლელა. როგორ ბრწყდიალებს? როგორ გამოვიყურები? ძალიან გიხდება. არ დამიმალოთ, სიმართლე მითხარით, სიმპათიურია. ძალიან. ბავშვებო ხო უხდება? მოუხდა რა ჩემს ხალხტუხს. ბავშვები ამბობენ, უხდებაო, გავიგონე. ძალიან მოეწონება მინდა გითხრათ ქალბატონო ლელა, რომ არც მე ვარ თქვენთან უსაჩუქროდ მოსული. აი, მეც გამიკეთეთ საჩუქარი. რა თქმა უნდა. ძალიან მიხარია, მეც მიყვარს საჩუქრები სხვათა შორის. აი, ჩემი საჩუქარი. ეს რა უცნაური საჩუქარი მომიტანია? აი, ქალბატონო ლელა, ეს არის ოქროს მაკრატელი. ეკიბენკის ახალ ფილიალს როცა გახსნით, ლენტს აი ამ მაკრატლით გაჭრით. აი მე დიდი მადლობა. ნახეთ ბავშვებო რა ლამაზი მაკრატელი მაჩუკა. ისე ეს ძალიან საჭირო საჩუქარია. მე ხშირად ვხსნით ხოლმე ახალ ფილიალებს და წითელი ლენტი გავჭრათ ამით, ხო? მეც სწორედ მაგითომ გაჩუქეთ. ეს ძალიან კარგია, მაგრა აი ესე. ო, მადლობთ. მეც მაქვს ერთი პატარა საჩუქარი. ჩემო ლელა. ჩემთვის გაქვს ტუკა საჩუქარი. შენთვის რა თქმა უნდა. აი მე დიდი მადლობა. არა, შეწუხდით ორივე. რა შეწუხება? იცი რა, შენ ყოველთვის არაჩვეულებრივად გამოიყურები. გეთახმებით ტუკა. მინდა ერთი ჩემთვის ძალიან საყვარელი ტუჩსაცი გაჩუქო. დიდი მადლობა ნამდვილად. აი ახლა მომიტან ერთი თუთით. რაღაცა გიმადოთ ქალბატონო ლელა და გამიკვირდა რომ ტუჩსაცხი გაიმეტა თქვენთვის. სხვათა შორის მე საერთოდ არა ვარ ძუნწი. ზაღლო. არა, ძუნწი არც მიგულისხმია ქალბატონო რა ტუკა. კარგი ფერია. საგანგებოდ შევარჩიე. ავიცმევ ამ ტუჩსაცხს. სიგებლად. ეხლა გველოდებიან ბავშვები და დავიწყოთ გადაცემა, ხო? დავიწყოთ. ბავშვების გველოდებიან თავისთავად მომღერლები და ვნახოთ რას გვიმღერებენ. ნაბა ვნახოთ. Turme gamuras, a su fuerza de
Roma
Crisel dabadebula
გათავლილა ხეები და გადათესვა გზები ყველგანის ვესჭავდა სული სიმღერების ხმები ზამთრის გვახვაში ბედებით მოგებებით ყველა თოვლი ბაბუ მარხელით რომ მოსეირობნელა საჩუქრებით აუზია ხუჯინები ბევრი ამდილი და გასაოცრა სასწაულო სველი
Once upon a December, someone holds me safe and warm. Horses, friends through silver storm, figures dancing gracefully across my memory. Someone holds me safe and warm. Horses, friends through a silver storm, figures dancing gracefully across my memory. Far away, long ago, glowing timbers in ember, things my heart used to know, things it yearns to remember. And a song someone sings once upon a ირგვლივ ყველა სუხარია, ყველა ერთობა ძალიან, გება ძალიან ახალი, მე კი მენატრება ძველი, ძველო ცნების ხასად არის, ოდესღაც ხომ შენც იყავი ახალი, შენთან ერთად რო გავიდა როგორც ყარში, გაგვათ ფესუს ღია ზამთარში, თელო მოდი წელი ახალი, მოახლოვდა ჩვენი გზის გასაყარი. არ მოიწინოდა ყველას და გვილოცე, წინ გვაქვს კიდევ ბევრი ზამთარი. ის რაც ჩვენს გარშემო ხდება, მერე
brownie, but it's really sweet. It's just plain stupid, we just have a drink. And by the way, if you had to go to school, you might not want to be a mule. Or would you like to swing on a star? Carry moonbeams home in a jar and be better off than you are. Or would you rather be a pig? A pig is an animal with dirt on his face. His shoes are a terrible disgrace. He has no manners when he eats his food. He's fat and lazy and extremely rude. But if you don't care a feather or a fig, you may grow up to be a pig. Or would you like to swing on a star? Carry moonbeams home in a jar and be better off than you are. Or would you rather be a fish? A fish won't do anything but swim in a brook. He can't write his name or read the book. To fool of the people is all he taught. And though he's slippery, he still gets caught. But if the sad sort of life is what you wish, you may grow up to be a fish. Or would you like to swing on a star? Carry moonbeams home in a jar and be better off than you are. Or would you rather be a monkey? And those monkeys are in a zoo. Every day you meet one or two. So you see, it's all up to you. You can be better than you are. You could be swinging on the star. Silent night, holy night, all is calm, all is bright. Round your virgin mother and child, early infant, some tender and mild, sleeping heavenly peace, sleeping heavenly peace. Silent night, holy night, all is calm, all is bright. Round your virgin mother and child, holy infant, some tender and mild,
დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ. ძალიან. ხო ძალიან საყვარლები იყვნენ ბავშვი. არაჩვეულებრივები, ერთმანეთზე უკეთესები. ეხლა დავემშვიდობოთ ჩვენ მაყურებელს და ბავშვებო, შეგახსენებთ, რომ Facebook-ზე მოძებნეთ ენკი-პენკი სატელევიზიო სკოლა სტუდია და გამოგვიგზავნეთ თქვენი ნახატები და წერილები და ჩვენ მერე ეთერის საშუალებით ვაჩვენებთ სხვა ბავშვებსაც. რუდოლფ, ერთი სული მაქვს, ვნახო, როგორ დაგვხატავენ ჩვენი პატარა მეგობრები. მე ეხლა დავემშვიდობოთ. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე ბავშვებო. გამოგიგზავნეთ სურათები. ძალიან მაინტერესებს.